ვინც მოვიდა გაუმარჯოს. ქალი რა უყავთ ბიჭო? შენც აქ ახარ ზურიკო. დავაქორწინეთ მაშ. რა უყავ? რატო? წნევა? აპარატი არა გაქვს წნევის? წნევის აპარატი არა. ის რო გამოგზავნე ჩაქაფურით ტელეფონს მართვებ და მოითა უკმიჭი, მეთქი ეს ტელეფონია ბიჭო. სო შევიხედე. აა ჩაქა მე ჩახედვა სუნი სუნი ბიჭო, ეგა სუნი თორე განა შევჭამი. სუნი თორე კი არ მინდა. მოითა ეს ფენებს გადავიღარ. აბა ჩამოკიდეს, ნახეთ ადგილი. შენ ძაბრადაც წვავი არ გიჭამი. ძაბრადაც წვადი, იცოდე. ეს ჩემი ფიშკაა. აბა სად არის პირასკი ფლად? ხახვი, ხახვი, ალყა, ალყა, ალყა. ქალის გარეშე მაინც არ შეიძლება რა. ალყა, ალყა, ალყა. დაგაბულინგებენ, მოიცადე? და ბულინგი. თუ რო გამოიპარე, მარტო რო გამოიპარა და რო დატოვა დაქალოჭკები. აზარიაში. ეს სცენის, ოპერის სცენის ქვეშ. სულ ბოჟე მოი, ბოჟე მოი. აჰა. მოვიდა, მაიკები მოვიდა. ისა 69 შემხვდება? რა, შიუაზე. 69 შემხვდება ბიჭო, მოიცა. მე რა მომზადებული ყოფილა რა. აი რაში? გადავიღებ სურათში მაინც გადავიღებ 69. რა საინც რო გაწერიათ 69969 ხო დავწერე მე ჩემთვისაც ააგდეთ მეთქი. ჩემთვის არის ესა. აგი? მე ზედა მაქვს. ბიჭო რა შიუსი შენ როგორ ჩაგეტევა გოგო შეხედე ოთხი შენ ხელა კი არ მომიჭერს დიდი მექნება მერე რა იყო. აუ ჩავიცმებ სურათს გადავიღებ და სურათს გადავიღებ და არა მოითა თითო ჭიქა ღვინო დავნებო. სურათი გადავიღებ. რა ვიცი კაცო. ღვინო რა გააგდე ეგა ღვინო რა უხავე მოიცა მოიცა უყურე აგდეთ მეთქი ჩემთვის მაიკა აჰა ეს აქვე ჩავჭრათ. 1969 მაიკა ამიგდეთ მეთქი ხო ვთქვი რა ეს ამიგდეს. ვისია? ჯიგარი ხარ. რა პატარა მაგ მიჭერს? პატარა კი დიდი. ეგ პირაცკი ფლაგია ბიჭო. ჰა? ეს რა? მეც ვარ. პირატების დროშა. მე რო მოგეცით ამიგდეთ მეთქი გოგო, მიჭერს? ერთი თვე უნდება ჩამოტანას. კაი. სურათში მაინც დავაფიქსირებ, ჩემია. ბიჭო ეს მართლა სერიოზული. ყიყი გადავს მოგიჭერს. მერე რა. არა, კარგად გაიშალა და კარგად აჩვანს გაშლი. მშვენიერ. ლეგენდ. 69 წლის ლეგენდები. ცოტა გიპირე და ვერ ლავებ ბიჭო. არ უხდება მაგე. მე არ უხდება. რა ვიცი, სადაც უნდა. რო იღებდა და იღებდა, ჩვენ ვიყარ და დავა. მოუხდება აგეთ დროშების გვერდით, აი. რო ჩამოვალთ ხოლმე, აღვმართოთ. ზურო, აი ესენი იმას ვქენი ჭიქები, რავი ესენია? ხაბი ღვინი. ერთი. აბა ნახე აქ რა ამბავია. შაშა რა რა სიტყვა? გიორგი? რა ნავთობრივით რამე და ვერა, მე ხა შენგანზე არ გავიგო რა ხასიათი. არა, ვერა ვარ რა, რატო რა, რა ხდება? აი ძლივს ვდგება ეგ. რატო რა? წნევა გაქვს. არ ვიცი რა. აი აქ მოგივიდა? გზაში უკვე ვერ ვიყავი რა. შენ შაქარი გაქვს? არა, არა. არა, ვერ დავა. ჟიერი ხო არა ხარ? გინდა თუ რა გინდა? წნევა უნდა არ მინდა, არ გაიზომოს, ისე ვერ იმას. ვიცი რა. თუ არ გაიზომს. რაღაცა ვერა ვარ და კისერი. კისერი ეს ფასი არის? დაგეჭვას ღიპი. მოხმარება გინდა? არა, მოხმარება არ არის, მოკლებია ბიჭო ესე მე და ვერა. მერე უთხარი ზურას. ზური მოკლე. სიკეთე მოგვცეს. მოიტა ალუმინის ბიჭებო და გოგოებო. დიახ. განლოცულები ვიყოთ. დღევანდელი დღის ძალამადლი. ზედაზნობა. უფალი იყოს ჩვენი მფარველი და რა ვიცი, ხშირად შევიკრიბოთ. დღეს მართლა ზედაზნობა. აბა 20 მაისი ზედაზნობაა. აა რა მოაქვს ესე იგი, აი არც მე არ ვიცოდი ახლა მაგალითად. აბა 20 მაისს ვქეიფობთ. იმიტომ რომ წიწამურის გამოზაფხურდა, დადგა მაისი. ზედაზნები დატოვებული. ეგ არ ჩაწერო. რა რაღაც შენი კითხი. ცოტა იყო. რა ვიცი რომელი ერთი გაგვიმართ ჯერ მოდი მოიცა მაგას ამბობ. მევანდელ დღეს და ზულუში ჩვენ შეხვედრას გავუმართებთ, ჩვენ შეკრებას გავუმართებთ. მიჭრა მოჭრა არ გამაგონებთ, არ ვიცი. აბა დღევანდელი დღის ძალა მათ შეგვეწიეს. აიხარე ლავრენტი. ბედნიერად თქვენს ოჯახი. გაგვარები არიან იმ კინოში, იცი, საკუთარ ოჯახში. უკანასკნელი ისაო იმ მშვიდობებაო. კარგად არა. ანუ მალე ზავრა და ის ტრასაზე შეიძლება ის გაიჩნდეს, შროშა გაიკეთეს. რაო ზურა? ზური რა უთხარი? შროშა ვერ დაკიდე, ბიჭო. ამდენი ხანი. ოჰოჰო რა მოვიდა ბიჭო, რა მოვიდა, რა მოვიდა. გოჩა გასინჯე ერთი როგორია აბა. ეხლა იცი რომ მიდი, მიდი. სახე გადავიღე. ავათახთახო ეს. მიდი, მიდი. გან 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 გან. რომელიც კარგად ანთალებს ეს წავა. მიდი გოჩა, დიდი სიამოვნებით ეხლა გადავიღოთ სიამოვნება. პრასი არ გინდა გვაქვს თქვა. პრასი არ გინდა გვაქვს თქვა. აბა, როგორია? მზე არის, მზე. ქარვა, ქარვა. რაღაცა არ ვარ გამოირიდა კი. ერთი კიდე გასინჯე ერთი. არ ვარ ერთი კიდე უნდა გასინჯე. კიდე კვადრატია? ვიდეოს. ხო. ხო. კი. ვა. იღებს ეხლა? პირდაპირ ეგვიპტიდან? 68-იანი მე მაქვს. ეხლა იღებს? არა, ეხლა ესე ეგვიპტიდან ჩამოუტანე ლომსას თქო, მეთქო. ეგვიპტიდან ჩამოუტანე ლიჩნათა და არავინ არ შემედაო. ხედავ, არ ვავიწყდები აი ბავშვობიდან არ ეგვიპტიდან ჩამოუტანე ლიჩნათ რა, აი ლომსიკას. ხალხო, სიყალბეში გვაცხოვრებენ. სიყალბეში გვაცხოვრებენ. რას ცოდნია სიყვარულსა ბიჭო, რას გავაჩერო? ხო. ყველაფერი ერთად მოაყარა რესტორნისა არ იყოს, ხო? ხო, შეუყვეტავ და მოგაყრიან. ვისთან ერთად დაჯდები და ვისთან ერთად მოილხენ და აღნიშნავ. ამით ჩემ ძალანელი დღეს მადლი და ძალა გვფარავდეს ნუ. ჩვენ ჩვენს ოჯახებს, ჩვენს სამშობლოს. აი რაღაც სიმბოლურად ისეთი ქირურგია, ისეთი და ჩაქაფურია შეუძლია ცხვარი ააწყოს, ისეთი მაგარი ხელი ქონდა რა. გაიყარა. ჩაქაფულს რო შეადარე. მრავალს და მრავალს. როგორ ეკა? ჩაქაფულია მოკლედ დედას დაგავიწყებს. და ვეგეტარიანელები რო ჩავიდნენ კახეთში, იცი? ჩაქაფული ისეთი ცოლი ქმარი შვილი დამავიწყე ამის გულესმის ჩავიდა. ვეგეტარიანელები კახეთში რო ჩავიდნენ, იცი? მერე ხაშლამა აჭამეს და აღიარეს, რომ ხაშლამა მცენარეა. ხაშლამა მცენარეა. იასნია, აგე ეს მცენარეა ნახე რამდენი წვანილი აქვს. ფურცელი არის 42 წლის. აა, ხო ეს ხო ვიცით. გადაატრიალე წაიკითხე. თვითონ ორიგინალი ხელში არ მწერია და წაიკითხე. აი ხელი იმის მერე მაქვს შენახული ეგ ფურცელი. რა თარიღი მითხარი საზაბუდიში? 1984 წლის 20 მაისი. ნაილი მასწავლებლის გაკვეთილზე ვხედვართ და ბოლო დღეებია უკვე 25-ში ხო ვამთავრებდი სკოლას. უკვე აღარ პროგრამა ჩამთავრებული ყველაფერი და პროსტა დავდივართ რა იტოქში და იქ ღლაბუცი გაგვიდის და ნაილიმ დაგვიწერა ლექსი. ეხლა ეკა მეორედ წაგიკითხავს მერაბ. ბიჭო ცოტა იმესმოდა, მაგრამ აი ცოტა შორს რო ვიყავი ვერ იმასმენდი. ეპასუხება. ნინუა ზიზრად ტკბილად იღიმის და მღიმისში დროც აღარ მიდის. დედა 22 84. ნინუა გვყავს სტანცამი და 84. წავიკითხე. ერთი სწორად. გვალია, რო არასოდეს არ მოხვედრილა. ხო, არა, გვალია არა. მაია ხო იყო ლაბაძე? მაია იყო. მაია კი, რამოდენიმეჯერ მე ხო. გვალია რა. მაია რესტორანშიც რო გადავიხადეთ რაღაცა. გვალია ერთხელ მოვიდა იმაში ოპერაში. ძირითადად ჩემმა ოპერის დირექტორმა ეს არის ნაილი ტაბატაძის დაწერილი. ჩვენ ვზივართ კლასში, არაფერს არ ვაკეთებ და ნაილი უყურებს ჩვენ საგიჟეთს. და მაგ დროს იმას ქნა. დაწერა ეს ლექსი. ვდებით ამ გაგუას ექიმებს დიდი პაჩოდით, რომ დირექტორმა იქ ოპერის დირექტორმა. ეს ჩემია, მე მქონდა შენახული და მე მემაჩუქე, იმიტომ რომ მე ვარ ხშირად. ვიცოდით რომ მას მე ვიჩუქე რა და ვიღებთ ესე ოფიციალურად ამ გაგუას იმ ბავშვის ექიმებს. იჩუქე რა შენა გაქვს შენახული და. არა, ნაილის იყო, შეეძლო გოჩასთვისაც ეჩუქებინა პირობითად. მე ვიჩუქე იქ რო ვიყავი რა. კლასში. რეანიმაციის გათვალა, გათვალა. წამოიღე. შორს მჭრეტელმა გათვალა, შორს მჭრეტელმა. რა, როგორ არის? და არ ვიცი. მოდი უსიყვარულოდ ვიხარჯოთ ამ სიყვარულით რაღაცა. ყველა მაგარი ხარ. ეს დღე მიხარია მე ყოველთვის ძალიან, ყველაზე მეტი. რა თქმა უნდა. რა, აი დამაჟრიალა ამას. ჩვენ შეკრებას გავუმართოთ, მაშინ კარგად იყავ, მაგრად. ამინ, ამინ. ნაირის გავგზავნე. ბევრჯერ შევკრებილიყავით რა და როგორც გვიხარია ერთმანეთის დანახვა, აი რა ვიცი, სანამ ცოცხლები ვართ და დიდხანს ხო, ეხლა აბა ჩვენ რაღა შევცვლი ისე ყოველთვის გვიხარია და რავი, ეს მართლა გასახარებელი არის ყველასთვის რა. ჩვენ შეხვედრას გაიხარე მერაბ, ისევ და ისევ შენ ჩამოსვლას გაუმართლობ. ბიჭო რა, აი ჯერ ვერ დავლებ და მე არა უშავს, არა უშავს, ლუკმა გატეხე რაღაცა მოიხოდე ცოტა, არსად არ გვეჩქარება არაფერი. ის დასახურებით მოგიტანეს თუ ჯერ? არა, ჯერ არა. მერაბის ჩამოსვლას ჩვენ და 15 კილომეტრით შორს არის და ჩამოდის თუ არა მეორე დღეს ჩვენთან ერთად არის. ხო, ქვეყანას საქმეა თამაშა, გამროლილი 1000, 2000 საქმე და კვირას. დღეს არის რა? გაგვიმარჯვეს, ერთად ვიყოთ, ლამაზად ვიყოთ და კეთილად. გორებზე რომ მივდიოდი ხოლმე სოხუმში. ორი-სამი დღე ეგრე იყოს. ბაბამ გაუმართლოს ჩვენ შეკრებას ისევ და ისევ. აი ხო, მერაბას ჩამოსვლას ჩვენ დახვედრას და აკლიმატიზაცია ძალიან რთულია. ხო რა. ბიჭო რა არის მე რა ვიცი, მე რატო არ ვიცი არც აკლიმატიზაცია შენ ეხლა ძალიან გული იმიტომ არ უნდა გადადი, გადაფრინდი, გადმოფრინდი ჭამე, სვი ჩვენ მერაბ რა არის იცი ბიჭო მე რაღაც ძალისში ქემოსში არ ხარ მოხვედრილი. ძალიან კოზლიკა თვითონ არ გვხვდება. ძალიან გვეთოვა კაცო, რა ვიცი მე ძალიან მიგვეთოვა ვინა? ავიდეო და ცუკის მე მგონი. მარგველამდე იმათ დავიწყე. სად უნდა გახვიდეთ რა მე კაცო. სამედიცინო პოლიტექნიკუმი იურიდიული ფაკულტეტზე. გაუმარჯოს, კარგად ვიყოთ, ლამაზად ვიყოთ. ეხლა ჩვენ რაღაცნაირად ახლოსა ვართ, მაგრამ 35-ი 36-ნი ხო ვიყავით. ყველას თავ-თავისი ცხოვრება აქვს. მე ერთხელ ჩემ ხაზზე ის რო უთხარი რომ მე თქვი ხვალე მივდივარ და გაგვიმარჯოს ბიჭებო, გოგოები დავლოცოთ თავ-თავიანთ ოჯახებში, ყველას გაუმარჯოს. ჩემი კარგი რომ მე ჩემ კლასელებს ეხლა რო შევხვდი ვერც ვიცნობ. რამდენსაც უფალი მოგვცემს დასაქანს, იმდენი ჩვენ გავქანდეთ ძმაო და თუ მერე გამოვქანდებით. გავქანდეთ და დავასვენებით კიდევაც. ხან გამოვქანდებით. ვიღაცა პოზად აღიქვას. აღიქვას, მაგრამ იქ მოვიდეს, კაცო, იქ მოვიდეს და მერე ხო და მაგიტო გითხარი რომ მითხარი ეს გვარცხვენსო. მე გარცხვენ თუ შენ მარცხვენ მითხარი ერთი? ბიჭო 68-იანი არც ისა ხარ არც ეს. ჩვენ რაღაცა სიამოვნება. არც მიწისა ვარ არც ისა. დიდი ხანი ვიყოთ და კარგად ვიყოთ ძმაო რა. გაიხარე მე. ყველა გოგოები, ბიჭები, სულ ყველანი. მიდი ხუთი წუთი დაგჩენია შეუბედურე ბიჭო გადაიღე, გადაიღე. და ჩამოგივლის მარშრუტკა და გაგატანებს. ალარსა დალარსა გეჯარსა. ღმერთმა მოგვცა, მოგიყვანა. რა ვიცი მე. ბიჭებს გაუმარჯოს. სად მიდიხარ, ხო? მერე იტყვის, ბედი არ ამწყარო. რაღაც მიზეზი. ბედი სამჯერ კატერი გამოგიგზავნეო და ასვლა აღარ გინდოდა ო კატერზეო თო. ერთი ცალი ვარდი რომ მოჭრას. ეს რა ვქენე? კაცო. ეხლა უარი აღარ გამო. არა, პირველი ბეჭედი მართულზე მიბული. ვარდისთვის ხელი არ პირველი ბეჭედი მართულზე მიბული ის იყო ძივის თვალი, მართულზე დაგრეხილი პირველი ბეჭედი თავისი ფოტოთი 3-4-ზე ჩადებული ჩემ ჯიბეში იყო ნომსიკას. თავისი ფოტოთი. აი, ხედავ შენა ღრეები იჩარქე ბატონ. დამავიწყდა რა. ხედავ რე როგორ ჩალიჩოვდა თურმე ეს ბებერი. აი, სხვეპილი რომ გახდები, მერე ნახე. რათა კაცო, ეხლაც მიყვარს განამძურის. თუ თვითონ არა, დავის ძმა დაგწყევრის ეკლესიაში ანათებას გადაგცემ. ანათება უკვე დაიუ. შენი რა მაგარ ნახე რა ბარხატ. აგირჩია. მაგარი ვარდია, ბიჭო, რა ვარდია, ხო. უნდა გადავიღო მერე ავსხლავ, რო ასხლავ, გასხლავ, მისხლავ, ზური, მერე მე ჩემ ბაღში უნდა დავრგა ეს. ნატალიას რამხელა რა ლამაზი ვარდები აქვს რა. აბა. რამეჯერ უთხარ გოგონას მაგვარც მე მგონი ოპერაში. მაგარი ვარდები. ოპერაში მე მგონი. ჭიში ჩვენ გვერდით დგახართ შორიდანაც. შენც, კობასაც მაგას ვერ დაგიკარგავთ, მაგრამ ღმერთმა სულ კეთილ სუფრებზე შეგვახვედროს და სულ სიკეთით შეგვახვედროს. შენ ჩამოსვლას გაუმარჯოს. ჩვენ აი მიშა მერე ერთი დიროს და დავუდგები იქ ბენუარში. ხან ლურსას და ხან სოსოს და ხან ჩემთან, ხან ბენოს და რაღაცა. შენ ცოტა შორს ხარ ჩვენგან. იმიტომ რომ შენი არა, ბენოს შორს. ნახვა და შენთან შეხვედრა ყოველთვის არ შემეტყობა ფეხი არ ამოვიდა და არამერი არ მიმავა. კაი კაცი. მა მერაბის როგორ უხარია ჩვენ ბევრნი ვართ ბიჭო და ეს ხო მარტო ჩვენ ვავსებთ რაღაცნაირად ერთმანეთს და ამას კი არა სამეგობრო ყოველთვის ძმაო, აი ეს სიყვარული არ გამიგე. ერთი ნომსიკ სანამ წახვალ. ყველამ ერთად კიდე გადავიდეთ. გაიხარე მერაბ. აა უკვე უნდა გავიდეთ, თორე ისა კი არ დამიცდის. ჯანმრთელად იყავი და ბედნიერად. მოხედავ ჯანმრთელობას ამ ხელაფას. არა, კაი ყოფილიყო ეგ რაღაც. ხო, გადაულიდა ბიჭი, ნახე. გზა გავუშვი ზავრადასთან იმაში, ეზოში. კი, ბოსტანში, კაია ესა, ბოსტანის მეგობარია. ხოჭოებს გადაჭამს. დიდა, ნახე რა ცეკოლილია. ნახე რა ადგილას ვყოფებით. ნახე რა მაგარია. ნახე სადა ვართ. ხო გააჩნია სადაც იყარ? თან ზედაზნობა დღეს. თან ზედაზნობა დღეს, ხო. აბა. ესე იგი უნდა ვლიოთ ზედაზნობა. აუ, აბა. უნდა ვლიოთ. ჩვენ ლამაზ და კოხტა ქვეყანას გავუმატებთ. გაიხარე ზურიკო, გაიხარე. არა, მე სხვაგან ვერსად ველიცხოვრებ. მეორე ჭიქა არა გაქვს ეგეთი? ვერ ვნახე და ეგ ერთ ჭიქით დავლო. ხო, კარგია. ერთით უფრო კარგია. აბა ზროგნული ცა. მიდი აბა, მიდი. აიცა ცოტა მლაშე ჩაუ მლაშე ის უნდა ჩაგეფინა ქართულად. მართლა? მაგის ჩაფენა გინდა ხო? არ მინდა ბიჭო ვერას ობას აი მეკეტება ხოლმე. არა ბიჭო ხო მაგრამ ეხა ამას ისე ხო იმაზე ხო არ დავლივთ ეხლა სულ. თითო და ეგ არის რა თორე ეხლა ამის მერე კიდე ამას ხო არ დავლივთ. რა იცი ხასიათი გოქს? არა შეიძლება კიდე ხო რას გაიგებ? წასვლა დარჩენისა. ვიყოლებით ვიძახი. ჩვენ საქართველოს გავუმარჯვებთ. რა გენაღოლება? აქ რო იჯდები, აი ამას რო გახედავ, იქ ცოტი ცხოველი გადმოყურებს. დედათა მონასტერი. რატომაც არა? აქეთ ილია როგორ გაიგებ? ზედაზენი. ზედაზნის მადლი და ძალა სად გადმოყურებს აქ? შეუღვიმე არ, შეუღვიმე იქ. შეუღვიმე ცოტა იქით არის, მაგრამ მე იმას ვიძახი, გადმოყურებს რომ აქვეა. ახლოში ვართ რა, ახლოში. 12 კილომეტრია ასახვევიდან. ხო, პროსტო მთები ეფარება რა და არა ჩანს რა. ხო, გავუკავშირე თავი. შიომღვიმე გადმოყურებს. ხო, აი მოგოყვათი ისა მოწამეთა. მე პელიას მონასტერი. ტურისტები რომ მივიყვნენ შიომღვიმეს, ეს ჩემი წინაპრების ის არის შიომღვიმე. შიომღვიმე. გაგვიმარჯვეს ბიჭებო და აი ამ ყველაფერის სილამაზე და ძალა ფარავდეს ჩვენ ოჯახებს და გავრავდეთ და გავიხარეთ რა. კაროჩე რა რაღაც გლეხის ოჯახში მოხვდნენ რომელიღაც სოფელში თელავის რაიონში. და კაი ღვინოზეა ბაზარი, ცნებლები. არა და რაღაცას ეხლა ამ კაცმა ახლა პოლიციის უფროსი მოვიდა თელავის რა, აი მეფეა იქ. გამოვიდა სუფრა გაუშალა გლეხი კაცი რა ჩვეულებრივი და ყველამ პოლიციის უფროსი მეფეა იქ. ხო და ეს თავის მოადგილესთან არის და ბიჭო ეს მოადგილე არის რომ მაგარი ღვინოა რა. სვამე და დედამოწურს მოეწონა. ბიჭო რა კაი ღვინოა, რა კაი ღვინოა, ჭიქასო ძირში ჭურჭელი მაინც ამოგვეყოლა. აი ესე რო ააგდებს რა. ეგ ხო ჭამა გაძღა თავის ყველა ხის ძღრენი და კიდე წაღება უნდა ეხლა უყურე, პირდაპირ ვერ ეუბნება და ვერც ეუბნება რა მაგარი ღვინოა, ნეტე ერთი რაღაც ჭურჭელი წამომეყო რომ წავიღებდიო რა, ესე უსმინე? რაღაცაო და ეხლა ეს უბაშერები რა. ხაზე იგი. ხო, ეხლა დედი შენისას ნუ მივიწ, ჩვენი ჭურჭელი და მოსულია. და მიწებზე გააგო. ჩაისხი, ჩაისხი, გააძიახე და რასაც ჩაისხა, ჩაისხი, მომყვე პატრონიო, ეჭებე, ესე კარგი მომყვე. გაატანე. გაატანე ეგრე. სად არის ეგ? სამი პარაში გაატანე. გოჩა, ამას ჩვენ არავინ გაგვატანს და დაასწე. კურკნები შია, კურკნები. დავართ მოსულები და დაასხი გიჟო. ხო, ეგ თემა. და სამ-სამი ვხიოთ და ეგ არ გინდა ეს ღვინო. მე მეც აღარ დავლევ. ამას დავლევ რა. თუ რამეა მე მეც აღარ დავლევ ძმა, ამას. ხო, მე. ეს ღვინო არის ეს არის ჩემთვის. ეს არის ეს არის სანუკვარი. მე ისე მიყვარს, მე ისე მეგონა რომ ზავრადას ღვინოზე მოვდიოდით. არა, შენ რაზე მოდიოდი, ეგ კაი იმით მოდიოდი, მაგრამ შენ ღვინო უფრო გედარდებოდა თუ ხორცეული? ჩაქაფული და ზავრადას ღვინო. რაც მართალია, მართალია. შავი ღვინო ეგრე არა. რაც მართალია, მართალია. ჩაქაფულთან ვერა. ეხლა ეგ შეიძლება მარტო წვადი რო არის. არა უშავს, კაი კაი იმით არის მოსული. ეს ღვინო ჩაქაფულიზეც მაგრამ არა, პროსტო არევა არ მიყვარს. პირიქით. ეს ღვინო ჩაქაფული ცხვრის ხორცს და იმას ძალიან მაგრა ანეიტრალებს. მეც ვარ, შენ გისხია? საერთოდ ცხვრის ხორცი არის მძიმე. დაგვრჩენილი გვაქვს. მე ცხვარს თავს მოვაჭრი, გავატყავებ. ხაშლამას მოგიხარშავ, ჩაქაფულსაც გაგიკეთებ, მგონია ეხლა და ლუკმას არ შეგაჭმავთ. დედას ვიცავ, ვიცი ეხლა რა. ყაურმაც ვიცი და ცხვარს თავის მოჭრი და გატყავებიდან და ეგრე გავაკევ, ეგრე ვაკეთებ. მეც ვარ, აღარ ჩაეყრება. ის ამოსაწოლი და აი ვაცდი ხოლმე რა ერთი ექვს წუთამდე რა. ეგ სულ ომსიკას მიეცი. რა ხმაურია ორომტრიალი. დროც აღარ გადის ოხერთიალი. ყაყანებს ყველა, ზოგი იცინის. შემერცხვენია ჩარლი ვიცინი. სკამებს ფეხს ურტყავს ბერიძე ზაზა. მისთვის არ არის გამყოფი ფაზა. ჩანთებით დაძდევს ურტყავს უღმერთოთ, დასაბმენს აგავს ზაზა უდედოთო. თუ ვის ურტყავდი შენ კარგი? მე რა ვიცი კაცო. დაძდევს ხო. გომიაშვილი? რა ვთქვა ამაზე? დღეს მოსულა მგონია ხმაზე. სულ გადარია ეს დღეს ეს აზარი, ამირიძესთან შექმნა ბაზარი. ლომსა კითხულობს, წიგნობარია. წიგნი ხო მისი მეგობარია. მუსერას წრიპის ვეღარ გადვურჩი, ეპასუხება ვინც ნახა ურჩი. ნინოა ზის და ტკბილად იღიმის და ამ ღიმილში დროც აღარ მიდის. სახსოვრად ნაილი მასწავლებისგან 22 მაისი 1984 წელი, ქიმიის დაკოხილი. მარუხის მარუხის ქუჩა. ანუ მე მერვე კლასელები ვარ. მერვე კლასელები ვართ, მე მერვედან მეშვიდე კლასელი. მაშინ ჩავთოთ მეშვიდე მერვეზე მერვე კლასელო. მერვე კლასელი რო ჩავთოთ. ხო, წამოვედი.